ეს ჭადრების ხეივანი ყველას გავლილი აქვს. ყველას როგორც მინიმუმ ვისაც ბები აყავს ფოთში. რატო იყო ეს იაფასიანი ხუმრობა ბებიის ფოთურ წარმომავლობაზე დღემდე არ ვიცი. გვერდზე მოუყვება ამ ხეივანს არხი, რომელიც ცნობილია იმით, რომ ბუდობს ძალიან ბევრი ქარიყლაპია. პალიასტომი, და მისი ჭაობები. ტბა გურია ოდიშის დაბლობზე. ლეგენდარული ტბა ძალიან საინტერესო მიკროკლიმატით, რომელიც შედის კოლხეთის ეროვნული პარკის დაცულ ტერიტორიებში. ბინადრობს 15-მდე სარეწი ჯიშის თევზი არის, თევზი ჯიშები, რომლებიც სულ აქ ცხოვრობენ, არის, რომლებიც მიგრირებენ და ზღვიდან შემოდიან სეზონურად. 1924 წელს გაჭრეს არხი, რომლითაც ის შეუერთდა ზღვას და მოგვიანებით 33 წელში დიდი შტორმების დროს გაფართოვდა ეს არხი და იქცა სრუტე და ტბა გახდა უკვე მლაშე. და რამაც მოახდინა გავლენა თევზების სახეობების ცვლილებებზე. ამ ტბის შესახებ რამდენიმე ლეგენდა არსებობს. ერთ-ერთი მათგანი სახელთან კავშირში არის. ეს ტბა არის ზღვის დონიდან დაბლა დაახლოებით 30 სანტიმეტრზე. ერთ დღესაც მიწა გაიხსნა და აქ წყალმა ამოხეთქა. მთელი სოფელი წყალმა დაფარა და გადარჩა მხოლოდ დიაკვანი, რომელმაც ხატი გადაარჩინა და ჯუმათის მთაზე აიტანა, სადაც ააშენეს ამ ხატის სახელობის ეკლესია, დღესაც არსებობს ეს ტაძარი და ეს მღვდელი გვარად დარჩია იყო დიაკვანი უпростоრად და იმ სოფელში დღესაც ცხოვრობენ დარჩიები. კიდევ რითია ცნობილი ეს ტბა და თავის ვერაგი ხასიათით. დაბალი სიღრმის და ფსკერის თავისებურებების გამო ახასიათებს ძალიან ცუდი შტორმები, რომელიც არის ძალიან სახიფათო. გარდა ამისა, აქედან გაედინება მდინარე კაპარჭინა, შემოედინება მდინარე ფეჩორი და არის ტორფიანი ადგილები, მიკროკოლბოხოვანი რელიეფი ქვია ამას, რაც უნიკალურია და ზამთარშიც დაახლოებით 150-მდე ჯიშის გადამფრენი ფრინველებისთვის არის იდეალური, მათგან 15-მდე შეტანილია წითელ წიგნში. სოფელი ყულევი ფოთიდან მოშორებულია 15 კილომეტრში და არის მდინარე ხობისა და შავი ზღვის შესართავში. არის მდინარე ხობის გაყოლებაზე 8 კილომეტრი და ზღვისპირას კიდე 3 კილომეტრზე მდინარე ცივის გასწვრივ. 1672 წელს შარდენი იხსენებს ამ ადგილს, სოფელ ყულევს. მას აღწერილი აქვს სამეგრელოს დიდი ბაზარი და აღწერილი აქვს მთავარი ქუჩა, სადაც ხდებოდა ვაჭრობა. 1804 წელს მეფის ნაცვალი ციციანოვი შეუთანხმდა სამეგრელოს მთავარ გრიგოლ დადიანს და ამ შეთანხმების საფუძველზე აქ დაიწყო პირველი პორტის მშენებლობა. იმიტომ რომ ბათუმი მაშინ ფოთის უკეთესი მდებარეობა ჰქონდა, მაგრამ ფოთი მაგ დროისთვის თურქების დაქვემდებარებაში შედიოდა და სწორედ ამიტომ გადაწყდა აქ ამ პორტის აგება. კაზაკების რაზმი მუშაობდა ციხესიმაგრის აგებაზე, რომელსაც ეწოდა რედუტკალე, რაც თარგმანში ნიშნავს ციხესიმაგრეს. მაგრამ უფრო აქ სტრატეგიული თვალსაზრისით, გამაგრებას და ციხესიმაგრეს უფრო მეტი მნიშვნელობა ენიჭებოდა, ვიდრე უშუალოდ პორტის ინფრასტრუქტურას. დებუა აღნიშნავს, რომ ყულევი, რედუტკალე აღმოსავლეთ ევროპაში ერთადერთი წერტილია, რომლითაც ამიერკავკასია უკავშირდება ევროპას. ამ ადგილთან კარგი მოგონებები მაკავშირებს, თუმცა კარგი ძნელი სათქმელია ვიღაცისთვის, რომ შეეხედა ცალითვალით, კარგს ამ ამბავში ძნელად თუ დაინახავდნენ. აი გემთ შემკეთებელ ნაომის ადგომზე გქონდა გადაღებები თვენახევარი ყოველ დღე აქ ვიყავით. წარმოიდგინეთ ზამთრის ფოთი, ძაღლის ქარი. აი ამ ადგილას ერთი სცენა გადავიღეთ, ერთი დიდი მანქანა თევზი მოვიტანეთ, კარჩხანები და ნიჩბებით ვყრიდით აქ, რომ თოლიებს ეტრიალად. თოლია ერქვა ამ ფილმს.
მე-19 საუკუნის დასაწყისისთვის რუსეთის იმპერიისთვის ძალიან აქტუალური გახდა შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე პორტის აშენება. უკვე გადაუდებელი საჭიროება იყო ეს ამბავი და მიუხედავად იმისა, რომ ფოთს უფრო იდეალური ადგილმდებარეობა გეოგრაფიული თვალსაზრისით, იმ დროისთვის როგორც ვიცით, ფოთი შედიოდა თურქეთის მმართველობის ქვეშ იყო და ამიტომ დროებით ყულევთან აშენდა პორტი. ხოლო 1832 წლის შემდეგ, როდესაც გათავისუფლდა ეს მხარე, კავკასიის მმართველ ბარონ როზენის ბრძანებით ყულევიდან გადმოვიდა პორტი ფოთში. მაგრამ დიდი ხანი გაიწელა პორტის მშენებლობა და რამდენჯერმე ეს უკან ჩამოსახლებული მოსახლეობა ბუნებრივია პორტი რო გადმოიტანეს ყულევიდანა, გადმოყვნენ ვაჭრების და მოსახლეობის დიდი ნაწილი, მაგრამ რომ დაატყვეს, რომ სასიკეთო პირი არ უჩანდა პორტის გახსნას, ისევ გადაინაცვლეს ყულევში. საბოლოოდ ყულევის პორტში ეგრეთ წოდებულ რედუტ კალეში გაჩენილმა ხანძარმა განაპირობა ის ამბავი, რომ ფოთში დაიწყო უკვე სერიოზულად პორტის მშენებლობა. იმ დროისთვის ფოთი წარმოადგენდა დაჭაობებულ ქოხმახებით მიგდებულ ადგილს. ალექსანდრ ძიუმას აქვს ძალიან საინტერესო ჩანაწერები იმ დროინდელ ფოთზე. იგი იხსენებს, რომ ჩვენ მივდიოდით კლაკნილებით, დიდ წრეებს ურტყავდით, როგორც ცხენები დოღზე გასulis წინ და სულ 25 იარდის, სულ მეოთხედი მილის გავლას, რაც პირდაპირისვლით მოვანდომებდით 5 წუთი მოუნდით 1 საათი და იმას იხსენებს, რომ კიდევ გუბეებში ღორები იწვნენ, გუბეების ნაკლებობას არც ეხლა უჩივის ფოთი. დღევანდელ პორტში არის 14 ნავმისადგომი, ეგრეთ წოდებული პრიჩალი. აი ეს აქეთ ამხარი არის თევზჭერის ფლოტი. თქვენ გემს მიხედეთ, გემს, მე მაგას ფოთი დამხრამო. კაპიტანი და ქალაქის თავი რამ გაყო და რა გამახსენდა, რომ ნიკოლაძე ნიკო 94 წელს დანიშნეს ამ ქალაქის თავად. დუტუ მეგრელი იბერიის ფურცლებიდან ეანგლებოდა. სულ ფოთი რა სიქმნა ამისთანა? თლად მიატოვე ეს ქვეყანა, რაღაც მსგავსი ლექსი მახსოვს. ნიკოლაძის მოღვაწეობა მართლაც გამორჩეულია ამ ქალაქისთვის და ერთი უცნაური ამბავი გამახსენდა, რომ იმ წლებში 90-იან წლებში მე-19 საუკუნის და მე-20-ის დასაწყისში ძალიან მომატებული იყო ამ ქალაქში კრიმინალური ამბები, გურული აბრაგები, მეზღვაურები მოგეხსენებათ და მიდიოდა ხშირად ქურდობა და ძარცვა და ნიკო ნიკოლაძემ გაატარა ბევრი ღონისძიება და ერთ-ერთი რაც აი ეს უცნაურად მახსოვს თქო, ის იყო რომ ტრადიცია შემოიღო რომ ქურდს რომ დაიჭერდნენ ქალაქში მოატარებდნენ და აყვირებდნენ ქურდივარო. ალბათ ამ ქვეყნის შვილები მიდრეკილები არიან მსგავსი ღონისძიებების გატარებისკენ. სულ ამაზე ნერვიულობდი რა. რაც ეს იარაღი ბალიშის ქვეშ მიპოვე. ვირდები რომ ადამიანს არასდროს ვესვი ჩემ ცხოვრებაში. არის თუ არა ფოთი ისტორიული ფაზისი, ამაზე კამათი არ წყდება სამეცნიერო წრეებში. ყველაზე ზუსტი ცნობები მაინც სტრაბონს აქვს მითითებული, თუ ეს ზუსტად შეიძლება ჩაითვალოს. კონკრეტულად ასე უწერია, რომ ქალაქი ფაზისი მდებარეობს ზღვას, მდინარეს და ტბას შორის. მიდი და გაიგე, რომელ მდინარეზე და ტბაზეა ლაპარაკი, ზღვა კი ანათელი. იმიტომ რომ არის მეორე ვერსია, რომ ჭოროხის შესართავთან იყო ეს ქალაქი. ამ ორივე იდეას ყავს როგორც მოწინააღმდეგეები, ასევე მომხრეები. მოკლედ ზუსტად ვერ გეტყვით, ნამდვილად ფოთია თუ არა ისტორიულად ფაზისი. რომ ერთი რამის თქმა ზუსტად შემიძლია, რომ ამ ქუჩაზე, სადაც ახლა ჩვენ გავჩერდით სასტუმროში, ოდითგანვე იყო ხეივანი, ასეა მოხსენიებული, რომ 100-ოდ წნული ქოხი იდგა გზის ორთავე მხარეს და თითო მოსახლეს ეჭირა თითო დუქანი, რომელსაც თითონვე მართავდა.
ცოტნე დადიანს წარმოდგენაც არ ქონდა, რომ რამდენიმე საუკუნეში მისი მოგვარე გრიგოლ დადიანი ციციანოვს მოელაპარაკებოდა ამ მიდამოებში პორტის მშენებლობაზე. 1804 წელს მოხდა ეგ ამბავი და კაზაკები შეუდგნენ შენებას ციხესიმაგრისას, რომელსაც რედუტ კალე ეწოდა. ჰოთელები ხუმრობენ, რომ აქ ყოველთვის ხალხი ყარაულობს, რომ ეს ძეგლი ზუგდიდელებმა არ წაიღონ ზუგდიდში. (1895) წელს რუსეთის იმპერატორმა გასცა ნებართვა ქუთაისის სამხედრო გუბერნატორს მისცა ნებართვა, რომ აეშენებინათ ფოთში ტაძარი. ამ დროისთვის ქალაქის თავი იყო ნიკო ნიკოლაძე, რომელიც ჩაუდგა ამ კომიტეტს სათავეში, რომელიც მუშაობდა ამ ეკლესიის პროექტზე. ბუნებრივია, რომ ნიკო ნიკოლაძემ ლობირებას უწევდა ქართული არქიტექტურის ტაძრის აშენებას, მაგრამ იმპერატორმა ამაზე უარი თქვა და საბოლოოდ რუს არქიტექტორებს დაევალათ ეკლესიის პროექტზე მუშაობა და დიდად თავი არ უმტვრევიათ აიღეს სოფიას ტაძრის მასშტაბებში უფრო პატარა პროექტი და ააშენეს ზუსტად მსგავსი ეკლესია. 1905 წელს ჩაეყარა საფუძველი და 1907 წელს უკვე პირველად დაირეკა ზარი. 1922 წელს კომუნისტებმა გადააკეთეს ეკლესია თეატრად და მას შემდეგ რამდენჯერმე გადაკეთდა, გადმოკეთდა და საბოლოოდ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ მიდიოდა დიდხანს დავა თეატრალურ დასს და ეკლესიას შორის ვიზდარჩებოდა ეს შენობა და 2005 წელს ეს ამბავი მორჩა იმით, რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს გადასცეს გასაღები ეკლესიის. ფაზისის აკადემია. ბერძენი ფილოსოფოსი თემისტეს ცნობით ჯერ კიდევ მე-3 საუკუნიდან არსებობს. მერე რუდოლფ შტაინერი ადასტურებს, რომ ნამდვილად მე-6 საუკუნეშიც ზუსტი ცნობებით მიდიოდა აქ სწავლა-განათლება. შალვან უცუბიძე იმასაც ამტკიცებს, რომ იბერიის უფლისწულ ბაკურს სწორედ ეს სასწავლებელი აქ დამთავრებული და რაც ზუსტად ვიცით, პეტრე იბერი მოღვაწეობდა ფაზისის აკადემიაში. ქალაქის ცენტრალური პარკი. ეს ულამაზესი აგურის შენობა ნიკო ნიკოლაძის სახელობის ბიბლიოთეკა. ვინ და ნიკომ იცოდა წიგნის ფასი და გადაწყვიტა ამ ბიბლიოთეკის აშენება. ეს იყო 1899 წელს. პროექტი არქიტექტორმა ედმონ ფრიკმა გააკეთა. იმ ხანობაში ფული ჭირდა ასაშენებლად და ეწყობოდა საქველმოქმედო საღამოები, შემოწირულობები. ამ ფულით 9 წელი გაიწელა მშენებლობა და როგორც იქნა აშენდა ბიბლიოთეკა. ქალაქის არქიტექტურა ისეა განლაგებული, რომ ეს არის ცენტრი, ყველა გზა აქ მოდის და აქ როგორც ვიცით, იქით ტაძარია და აქ ბიბლიოთეკა ცოდნის ტაძარი. არაფერი მაქვს ნამდვილად საწინააღმდეგო მოოქროვილი გუმბათების, მაგრამ ბიბლიოთეკასაც თუ გადახურავენ, ცუდი არ იქნება, რადგან წყალი ჩადის და საშინელ პირობებშია წიგნები. შეიძლება ზრუნავენ ხალხზე, რომ თითის დასველება არ დასჭირდეთ გადასაშლელად, მაგიტომ არ ხურავენ. არ ვიცი, კაცმა არ იცის. რატომ მიყვარს გამაგებინოს ვინმე ეს დანგრეული შენობები? გორი მრავალ ნატანჯი კედლებია, წარმოიდგინეთ, აშენებულია გერმანელი ტყვეების მიერ. მერე კარგახანი კგბ იყო აქ განლაგებული და შუალედში, როგორც ამბობენ, ზინგერის ქარხანა. სულების არსებობის რომ ჯეროდეს და მოჩვენებების, აქ ეგეთი რაღაც იქნებოდა, რომ ტყვეების და პატიმრების კვნესა ისმის და ფონად საკერავი მანქანის ხმა გაზდებს. ვინც ზღვა არ იცის, იმან არ იცის მანძილის სიშორე.
იმათ ის მოსწონთ, რაც ხელის გაწვდენაზეა. მეგობრის ცოლი, მეზობლის სახლი, სხვისი საფულე. ასე ახასიათებს ქართველებს აკა მორჩილაძე თავის რომანში სანტა ესპერანსა. მანამდეც არის ზღვაზე ლაპარაკი და ნათქვამია, რომ რაც ნამდვილად იყო ის, რომ ქართველებს არ აგვაქვს ზღვის პატივისცემა, სიყვარული. არასოდეს არ გყოლია ფლოტი, არც მეთევზეობაში გამოვირჩეოდით დიდად და თვითონ სიტყვაც საზღვარი. საზღვარი ხომ რაღაც საფრთხილოს ნიშნავს და საზღვარიც მოდის სიტყვიდან ზღვა. მაგრამ ჩვენ ამას არ დაგიდევთ და დღეს წავიმოგზაურებთ იახტით, იალქნიანი ნავით. სადაც ჩვენ გველოდება აფროსნობის ფედერაციის ხელმძღვანელი ბაკურ დავითაია. აი ეხა უყურე როგორ არის ქარი ვიბერა ეხა მივდივართ პროცევებთან რა ხო და ქარზე თუ ძალიან ბოლომდე ახვალ ქარის საწინააღმდეგოდ როცა მივდივართ ზიგზაგით რა 45 გრადუსზე მეტი ვერ ადიხარ ქარზე რა ანუ ქარის ქარი რო გიბერავს სვირში ადიხარ 45 გრადუსზე 45 გრადუსზე ანუ თუ ხარ აქედან აი იქ მისასვლელი რა და იქიდან გიბერავს ქარი მიდიხარ 45 გრადუსი აქეთ ესე და ესე მიდიხარ ზიგზაგით მიდიხარ. აი ხა ცოტა მეტი რო შეხვიდე. აი ეხა უკვე ზედმეტად ხარ შესული და ის პარუსი აღარ არის ბოლომდე გაბერილი. ანუ ეხა ოდნავ აქეთ უნდა გამოციო. ოდნავ გადმოუხვიე და ის დაიბერება და უფრო მეტ სიჩქარეს აკრიფავს რა. აი უყურე ეხლა. всё, აი ეხლა ამაზე უნდა გააჩერო. აი მაქსიმალური. აი ხა ამაზე всё, აი უკვე აღარ ფართხალებს. ის წინა ცხვირს ხო ხედავ პარუსის წინა მხარეს. ის რო იწყებს ფართხავს, ესე იგი ქარი ორივე მხრიდან ურთხავს უკვე, იქიდანაც არტყავს და აქედან. აი უყურე ეხლა უკვე ზედმეტად შეხვედი და პარუს იქიდანაც ურთხავს. ანუ აქეთ უნდა გადმოხვიდე, ოდნავ მოტრიალდეს. აი უყურე ეხლა დაიჭიმება. წინა პარუს ხედავ აქედან. იქიდან მხრიდან უნდა უყურე. აი ეხლა არის ბოლომდე დაჭიმული რა. ეხლა არის მაქსიმალური. ო, ეხლა არის კარგად. აი ეგ მაინტერესებდა სულ ქარის საწინააღმდეგოდ როგორ მიდიათ. ანუ როგორც ამიხსენი ზიგზაგით. 45 გალს უწოდებენ პროფესიონალურ ჟარგონზე ამ ამბავს, ეგრეთ წოდებულ ზიგზაგს. აი ახლა ცოტა დაიკეცა. ანუ აქეთ უნდა შეხვიდე, ხო? და ახლა გაიჭიმება ის. ანუ ქარი იმას ორივე მხრიდან ხდება უკვე იალქავს, ხდები? რაღაცა ის უცნაური პრიმეტებს რო ეძახიან მეზღვაურებს, ხო, ძალიან ბევრი აქვს. და რაღაც არ შეიძლება ბორცტვენა, თუ ხალი არ შეიძლება, თუ აი რეებია ეგ წესები, უცნაური წესები. გიო, შენ უფრო გეცოდინება. ეგ უცნაური წესები, ეგეთები. აი იმანიცის ვედრამანეთად კი ნუ ყვირი ხარ ბორცზე, ნუ უსტვენ, რაღაც ხალი არ უნდა ადიოდეს, მარჯვენა ფეხით არ უნდა დადი ყველასა. ერთ-ერთი ეხა რაც გამახსენდა არის რომ ორშაბათს არ შეიძლება ზღვაში გასვლა. ორშაბათს არ შეიძლება ზღვაში გასვლა, ეგრე ამბობენ, ხო? ოპა. ამ ხუმრობაში ვისწავლე მართვა, ანუ ფრიალს რო იწყებს, უნდა გაასწორო. საერთოდ რომ არ არის ქარი მაგ დროს დაშვება. მაგ დროს არაფერს არ შვება. გახარ ერთ-ერთი. მათომ დაკოკავ და წავხვა. ყოფილ ხარ ოდესმე ისეთ ამინჩი რომ საერთოდ ჩამდგარა ქარი. რომელი სეზონებია უფრო კარგი ამ სპორტისთვის? უფრო გაზაფხულიდან შემოდგომამდე რა. ზამთარში ძალიან დიდი შტორმები არის ხოლმე და
ზამთარში მეტის მეტი ის არის რა, ხარი და ტალღა უფრო მეტი არის. ამიტომ გადაფხულიდან რო იწყება შემოდგომამდე ყოველთვის კარგი ის არის რა, ანილები ამის. იდეალური სეზონი ალბათ სექტემბერი, ხო, აგვისტო-სექტემბერი. ზაფხული და შემოდგომა რა. ეხლა ნებართვების ამბავი როგორ არის? აი ეგ მაინტერესებს ძალიან. ეგ არის ძალიან ცუდად. სამწუხაროდ, აი ერთი ახტაზე დაგვჭირდა, ეხლა მიდიოდა სინოპში და დაჭდა 3000 ლარის გადახდა მოუწია, რომ ნებართვა აეღო. ნუ საქართველოს წყლებში რომ გასულიყო. და საქართველოს წყლებში რო ვიაროთ, დაახლოებით 1000 ლარი იჯდება ერთი ახტა და რეალურად ვიწევს ხოლმე, ნუ ზაფხულის პერიოდში დავდივართ ჩვენ ზღვაში. და ესე ძალიან ცუდად მოქმედებს ამ საიალქნო სპორტის განვითარებაზე რა. და გადაიღეს. იმიტომ რომ ყველას არ აქვს მაგის საშუალება, რომ 1000 ლარი გადაიხადოს 3 თვის გამო. როდესაც სხვა ქვეყნებში აი იგივე ერთწლიანი ნუ აი უკრაინა და თურქეთი ანალოგები რო ავიღოთ. ერთწლიანი ნებართვები დაახლოებით ჩვენ იმაზე რო ვთქვათ, თურქზე დაახლოებით 200-300 ლარი უჯდებათ ერთწლიანი ნებართვები. $60 გადავიხადეთ იმაში სინოპში ერთწლიანი. აი $60 თურქეთში ერთწლიანი ნებართვა. რასაც აქ რაც აქ 1000 ლარი გვიჯდება აქ. და მე როგორც ვიცი, რაღაც მუშაობენ ამ თემაზე რომ შეცვალოთ, მაგრამ სამწუხაროდ მე 3 წელია. ეგეც ხო რაღაცა ტურისტს აქვთ ხო, ბევრია ვინც მოგზაურობს თავისი ალქნიანი ტურისტსაც აქვთ და საერთოდ პირობები ჩვენთან არ არის რა ამ საიალქნო სპორტის განვითარების. ერთი იახტ-კლუბი არის, ერთადერთი შავ ზღვაზე ჩვენ აკვატორიაში, რომელიც არის ნორმალური აი სპორტის იახტ-კლუბი, საიდანაც ახლა გამოვედი. სამწუხაროდ აქაც რაღაც პრობლემები არის, ეს კერძო საკუთრებაში არის ახლა. და ამ იახტ-კლუბის დემონტაჟზე იყო საუბარი, ხერჯერობით გაჩერებული არის. ბათუმის იახტ-კლუბში რა ხდება? იგივე სიტუაცია? ბათუმის იახტ-კლუბის ანუ პირობები არ არის იმისი, რომ იქ იახტა ნორმალურად დააყენო და ამოიღო, როცა გინდა ჩაუშვა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რაღაცები ჭირდება იახტს რა. დენი ჭირდება, ყველა იახტასთან მიყვანილი წყალი ჭირდება, ინტერნეტი, როგორც არის ახლა განვითარებულ ქვეყნებში. და მაგიც არის ერთ-ერთი ფაქტორი, ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ არ ვითარდება რა. ახლა ადამიანის პირობები არ აქვს. იახტ-კლუბი თუ არ გექნება, იახტა რო იყიდო, ნაპირზე ხო არ გეყენება. ისიც უცნაურია ეს ნებართვის ამბავი, სად $60, რაც თურქეთში ღირს ნებართვა და სად 1000 ლარი. უცნაური ამბები. ძალიან ის არის. ხო, კიდე ერთ-ერთი ძალიან ცუდი ფაქტორი არის ის, რომ რუსული რეგისტრში რეგისტრირდებით რა, სამწუხაროდ ქართველები ტექდათვალიერების ის არის, ხო ესა, ტექდათვალიერების ის არ აქვს ჩვენ. ანუ გვიწევს რომ რუსეთში გაატაროთ ეგრეთ წოდებული ტექდათვალიერება. მონაცემებს რუსეთში აგზავნიან და იქიდან მოდის მერე ტექდათვალიერების თანხმობა რა. და ეგ საბუთი გჭირდება დაუშვათ თუ გინდა საქართველოს ფარგლებს გარეთ გასვლა, თურქეთში, საბერძნეთში. თვითონ აქ მოდის. საქართველოშიც გჭირდება. ხო, აი მაგიდან გამომდინარეც არის ის, რომ ის 3000 ლარი დაუჯდა ახლა ამ იახტას თურქეთში რო გასულიყო რა. ანუ ქართული ეს ერთწლიანია ეს ამბავი? ერთწლიანი არის, კი. ვიზების ამბავია ძალიან საინტერესო. ისე გადმოცემით ვიცი, რომ აი ახალ იმაში რომ შედიხარ სახელმწიფოში, იახტაზე არ გჭირდება ვიზა, ხო? თუ როგორ არის ეგ? აი რაღაცას მიყვებოდნენ მახსოვს. საზღვრებზე ესეთ სიტუაცია არის რა. რო შედიხარ რომელიმე ქვეყანაში, იქ ყველა ქვეყანას თავისი წესები აქვს. ზოგან 3 დღეა, ზოგან 1 კვირაა, რო შედიხარ, იქ გადლევენ საშუალებას, რომ შეხვიდე ვიზის გარეშე და რაღაც მანძილს გადლევენ, რა მანძილის მეტის დატოვების უფლებაც არ აქვს. ანუ ითვლება საქართველოს ტერიტორიად, აი როგორ დიპლომატიურ ნომრებიანი მანქანა ითვლება იმ ქვეყნის დაახლოებით ეგეთი ამბავი. რო შედიხარ, ითვლება, რომ შენ ხარ საქართველოს ტერიტორიაზე. რომელი დროშის ქვეშაც დაცურავ, იმ ქვეყნის ტერიტორიაზე ითვლები რა.
და აი საზღვრის დატოვება როგორ ხდება? ნებართვას ადგილზე იღებ თუ წინასწარ არ ყვევ მაგამბავს თუ სად აქ საქართველოს აი დღეს მოგინდა რომ წახვიდე თურქეთში. რეალურად არის და ბიუროკრატიული სისტემა რა, ქვეყნიდან რომ გახვიდე და ცოტა წვალება გვიწევს რა. ანუ დილით გავიღვიძეთ სამო თურქეთში გავწურეთ, ეგ ამავე არ არის, ხო? არა, ეგეთი რამე არ არის. გვიწევს თელი დღე შეიძლება მოგიწიოს სირბილი, გარდა იმისა, რომ იახტის რეგისტრაციაზე ერთი კვირა და ამხელა თანხის გადახდა და რაღაცები გვიწევს, ამის გარდა მერე ერთი დღე ბიუროკრატიულ იმაში გვიწევს ძალიან ბევრი სირბილი. და ნუ საბოლოოდ ხდება ის, რომ მერე ბოლოს მოდიან საზღვრის დაცვა, საბაჟო გამოწმებენ და იახტაზე სანამ არ გახვალ ნაპირიდან გიყურებენ, რომ იქ რაღაც არის. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ოქროს ტბაზე. მალთაყვაში აქ ჩატარდა სათხილამურო ჩემპიონატი, ვისაც ახსოვს და აი ჩვენი პირველი თევზიც ვიჯერეთ გული ზღვაზე თევზაობით და ახლა მტკნარი წყლის დროც მოსულა არა ბაკურ. ნახე შვენიერი ზომის ამური უნდა გითხრა. ვიცადე ხელბადე არ გვაწყენდა, მაგრამ ჩვენი პირველი ამური ფოთში. ბაკურ ამ ტბაზე გაუშვეს, ეს არის დახურული ტბა, არ უერთდება ზღვას და გააკეთეს ძალიან კარგი საქმე, გაუშვეს ამურის ლიფსიტები, ზუთხის ლიფსიტები, კობრისებრი კიდე კობრის საზანი და ზამთრის ჯიშებიც არის, რომელიც ზამთარში მოდის. ნახე რა კაი ამურია, გაუშვათ. რაფერია, ხო? ოქროსფერი ამური, ოქროს ტბის. სიმინძე და? სიმინძე მოვიდა, ხო? გააქვს სიმინდი? არა, იქით ვიცადე მოვიტან. ამ ტბის უპირატესობა არის ზუსტად ეგ, რამდენიმე როგორ არის, იცი, ორმოებია და სიღრმეების ცვალებადობა, რაც თევზს უყვარს, იცი შენ. და კიდე ისა უპირატესობა, რომ დიდი შტორმების დროს, ანუ მარილიანი წყალიც რაღაც პირდაპირ არ ერთდება, მაგრამ რაღაც რამდენიმე დღე შემოდის და ოდნავ მარილიანობა აქვს წყალს, რაც თევზის ჯანმრთელობისთვის ძალიან კაია. ისე აქ windsurfing-იც კარგი იქნებოდა რა. windsurfing-ი აქ ეს მაგის ფედერაცია არის ჩვენთან? არა, მაგის ჩვენთან შემოდის. აი ეს ტბა არის აი მისთვის ძალიან კაი. წყლის თხილამურისთვის, მაგრამ ამისთვის კია კაი, მაგრამ ჩვენ რო თევზაობთ მაგათი აქციარული? არა, windsurfing-ზე ვიგულისხმე, ანუ აქ ამ ტბაზე თქვენ ფედერაციაში შემოდის, ხო? ეგეც აფროსნობაა. კი ბატონო. ბაკურ, შენი იახტის ისტორია, აი ძალიან საინტერესო ფილმს გადაიღებდა კაცი, როგორ გადაგდებას აპირებდნენ და ეხლა ესეთი ნახე. ვერაგობის კანონი, ჩვენ ტივტივებთან თევზები დახტის და არ ჯდება. როგორ იყო იახტის ამბავი? გაიხსენე. იახტის ამბავი, მოკლედ, ნუ იახტას უმინდოდა რომ ყოლოდა რა, გერმანიაში ცხოვრობდი 5 წელი და იქ ვისწავლე windsurfing-ი, აი გაკეთე რომ გითხე. ხო და ნუ რამოდენიმე წელი დავდიოდი მაგაზე და სურვილი მქონდა რომ ის მქონოდა იახტა რა. რაღაც პერიოდი დრო მქონდა და გადავწყვიტე რომ ამეშენები ახალი იახტა. არის ამის პრაქტიკა და საქართველოში არის ერთი ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი დაწყობილი იახტა და დედამიწის გარშემო წავიდა სამოგზაუროდ. ეს არის ნუგდარ კიკნაძე ესეთი ადამიანი და მივედი მაგასთან რა, რომ თავის პრაქტიკა გაეზიარებია ჩემთვის.
ხო და ისე მოხდა რომ ამ ადამიანს ჰქონდა ეს ძველი იახტა რომელიც იყო საშინლად გაუგედურებული იყო რა მოკლედ იყო მარტო ჩონჩხი დარჩენილი თბილისის ზღვაზე ხდებოდა ხო ეგ ამბავი თბილისის ზღვაზე იყო ეს იახტა და აპირებდნენ მაგის გადაგდებას უკვე ისეთი იყო რომ არავინ ხელს არ კიდებდა ერთადერთი ეს ადამიანი იყო ვინც მოკიდა ხელი და წამოიღო მაგრამ ისე მოხდა რომ თვითონაც უკვე მივხვდა რომ ძალიან ბევრი სამუშაო იყო და რო ნახა რომ ძალიან დაინტერესებული ვიყავი მითხრა რომ მოდიო მე მოგცემო მიახტასო ახალსო ცოტა გაგიჭირდებაო ახლის აწყობაო ძნელი არისო და ეს აღადგინეო რა კორპუსი იყო მარტო და ჩონჩხი იყო ჩონჩხი მარტო რა ნუ პრინციპში ეხა რაც არის მაგისი 20-30% იყო და დავიწყე და ეს ადამიანი კონსულტაციებს მიწევდა ზედამხედველობდა ესე ვთქვათ რა მაგრამ ძალიანად მე ავაწყე რა მე ეს იახტა ძრავიც მე ავაწყე და კორპუსიც და ყველაფერი მასალები სად იშოვე მასალები სხვათა შორის ძნელი საშოვნელი არის სულ ჟანგავი მასალები ჭირდება და წყალგამძლე წებოები და ასე შემდეგ ზოგი მასალა თურქეთიდან გამოვიწერეთ და ზოგი აქ რაღაცები ვიშოვეთ, ძველი რაღაცები. და მაგითი ავაწყე. ალბათ კაი გრძნობა, აი 0-დან შენი ხელით რო ხო და თან თავარი რაც არის, ამ ადამიანმა რომ მომცა ესა, მითხე რომ რამდენ ხანში აწყობ თქო რა. ხო და შენ რო აწყობდე თქო და ამასო ზამთარი იყო ახალი წლების პერიოდი არის და ამასო მეო ზაფხულამდეო ავაწყობდი და ჩაუშვებდი უკვე ზაფხულშიო რა. და აი დღე და ღამე მუშაობდი მართლა. ეხლა მეთქი ეს კაცი თუ აწყობდა 70 წლის კაცი მეთქი მე რატო ვერ დავაწყო თქო რა. და მოკლედ რო ავაწყე ბოლოს და რომ მოვიდა და ნახა მეო მეგონაო რომ 3-4 წელი დაგჭირდებოდაო. ხო ისე გითხარი უბრალოდ რომ მუღამი არ დაგეკარგაო. ეხლა 3-4 წელი რო ის 3-4 წლის მერე რაღაც ხო ხდები რა. ხო და მართლა დაარტყა შენსას. ავაგვიანე. ბაკურ, თუ სწორად მახსოვს არქიტექტურული დაამთავრე შენ და გერმანიაში გააგრძელე მერე სწავლა იგივე სპეციალობაზე და აი სად არქიტექტურა და სად აფროსნობა, აი რაში გაგახსენდა თან გერმანიაში? აფროსნობა ჰობი იყო რა, რაღაც როგორც გითხარი, იქ ვისწავლე სერფინგზე დგომა რა და აქედან დავმოღამდი რა მაგრად რა და მე აი ზუსტად ეს არქიტექტურა მომეხმარა იმაში რომ ის ავაშენე ეს იახტა თორე ისე ნამდვილად ვერ ავაწყობდი მაგას. მე მგონი არ ტყავს შენსას. არის რაღაცა არის. მოკლედ სულ შენთან ჯდება რა მე ჩემის არა უშავს შენ იახტებში გაგიმართლებს. უკვე გაგიმართლა კიდევაც, აი კიდე ამური, ახე როგორი ოქროსფერი. ხო და თეთრები არ არის ხო, მე ამური. მე რო გაიზდება, იცი რა, მაღაზე არ არის, მიმიკრირებს, რა ფერის ისიც არის, ანუ წყალი რო. გარემო. ხო. მაგის მიხედვით იცვლის ფერს. ერთი ცოტა დიდი რო დაждდეს, აი იქნებოდა რა. ხო, დიდი არ იქნებოდა ურიგო. თევზაობდი გერმანიაში? არა, გერმანიაში არ შეიძლება. სპეციალური ნებართვა ჭირდება, რომ ითევზაო. დადე, იმას ურტყავს, იმას, მომე. აი ეგ არის, ტყვილა არის წუწუნე. რაღაც კარგია. მოიცა, იჯექი. აჰა, იმდენი იწუწუნე რომ პირველი საზანი პირველი ფოთელი საზანი. თან კაი დიდი საზანია. შენიერი ზომაა, 9 კილოზე მეტი იქნება. გაუშვებ შენ თვითონ? გაუშვი ბარე. მაინც ზღვის თევზაობა უფრო მოგწონს თუ მტკნარი წყლის. მე ვაღიარებ, რომ
ჭაობის კაცი ვარ. მიგრელი ლუძი ბალოტა. ანუ მტკნარ წყალში მირჩევნია თევზაობა. ტბას არაფერი არ მირჩევნია. მე სიმართლე რო გითხრა, დიდი ის არა აქვს შემთთვის. თავარია თევზი მოდიოდეს რა. ანუ არა აქვს მნიშვნელობა ზღვაზე ხარ თუ ტბაზე. კი. იცი რომ ზღვაზეც არის ხოლმე რა, კაი თევზაობა, ახლა ამას წინათ კაი სტავრიდის სეზონი იყო. კასიაკს თუ წაადექი, ნამდვილად არ არის ცუდი. დღეში 1-5-6 კილოს მინიმუმ ვიჭერდით. და რამდენიმე დღის წინ ვეთევზავით გარბილი, იცი ალბათ ეს თევზი. გარბილი დავიჭირე 1-10 წელი. ვა, მე მგონი ფსკერულაზეა რაღაც ზარის ხმა. რაღაცა ვაკურ, აი რას გიყვებოდი? სუთხი დაჯდა? აი რას გიყვებოდი? ნახე. კოლხური ზუთხი. მოგლეთ ეს არ გამექცეს, ესო. ამათ ქონიათ კომპლექსი კამერის და რო გაიგებენ რომ ვიღებთ, გასხლდება. ამიტომ ახე რა გოგოა, თუ ბიჭია. თუ სქეს მნიშვნელობა არ აქვს ეს ის შემთხვევა. არ გაუშვა ჯერ ძალიან გთხოვ, არ გაუშვა. და შენთან გაუშვა. ყურზე დაჯდა, ხედავ? ო. ნახე როგორი ფორმის პირი აქვს. ფსკერიდან ჭამს. ნახე. ნახე რა სილამაზეა. მე მახსოვს წყალწმინდაზე ეჭირათ ხოლმე ყიდდნენ ადრე, როცა გამხელა იზდება. როცა არ ეშინოდათ. რავი, ძალიან დიდი 20-25 კილომდე კი არა და მე მგონი მეტი კი. ანგი მენა მამის გაშვება, მაგრამ ვერ დავარღვევ წესებს ვერანაირად, გაცურდი. რა გინდა, სუთხიც დავიჭირეთ. სტავრიდების დავიჭირეთ, კობრიც, თეთრიამურიც და ეხლა ქალთევზას თუ დავიჭირეთ. მაგას დასაჭერი იყო, ყველაფერი დავიჭირეთ. ან ჩვენ თუ დაგვიჭერენ, რახან ზუთხებს ვიჭერთ. ვაკურ, მოკლედ უღრმესი მადლობა, ჩვენიერი მოგზაურობა მომიწყე. აფრებით, ჩვენიერი თევზები ვიჭირეთ. ოქროს ტბას დიდი მადლობა. ყველაფერია კომპლექსია მთელი და უკეთესი სასტუმრო შენდება. 4 ვარსკვლავიანი და მალე ოქროს ტბაზე შეგიძლია დაისვენო ყველანაირი კომფორტით. თევზაობაც მე ალბათ თევზაობა სპორტული შეგიძლია ისედაც. ნუ სასტუმროს ფასში შევა. ეგ არ არის გარკვეული, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ აი ესეთი 60-ია და რა და როგორ იქნება თევზს დაიჭერ და გაუშვებ. ეგ ზუსტად ვიცი და ფასში შევა თუ ცალკე გადასახდელი იქნება, არ ვიცი. მოკლედ დიდი მადლობა. ძალიან კაი მოგზაურობა მომიწყე. ოქროს ტბას დიდი მადლობა. პოსეიდონს მადლობა და მაყურებელს მადლობა რომ გაგვიძლო. კარგად.